აუცილებლობას მოითხოვს, კაცო, ხალხი რომ შეჩერდეს ეს ეპიდემია, ხალხმა ჯამთელად იცხოვროს. მე მე არ ვიცი, ცეთ ფიქრობ მაღაზია და ვერ გავიგე, უნდა გაიკეთო თუ ვერ უნდა გაი არ უნდა გაიკეთო. არ ვიცი ახლა ვითომ მართლა შველის ახალხი მიტო არ იკეთებს რომ არ ჯერა რომ მართლა შველის ეს ის ვაქცინა ამ დაავადებას და უნდა დაგვარწმუნონ, უნდა აღვიხსნან და ალბათ მაშინ შეიძლება. სავალდებულო თუ არა, ყოველ შემთხვევაში გონებაზე უნდა ვიმუშაოთ, კი რა თქმა უნდა ვიყოთ ვაქცინირებული. რა ვიცი, არა მგონია. მე შინია. რო გავიკეთო მაგის მე შინია. აუცილებლად ყველამ უნდა გაიკეთოს, აუცილებლად, რომ გადარჩეთ ამ ჭირს. აუცილებლად ყველასათვის. უნდა გახდეს აუცილებელია. კი. პირადად ჩემთვის სავალდებულო იყო და ვიცარ მე ჩემთვის. მე დაზღვეული ვარ. ასე მგონია და რა ვიცი. მე აცრილი ვარ და სხვის იმაში არ ვერები, როგორც უნდა ისე გაიკეთო, ხომ ნება ყოფლობითაა. ქენიაზე თუნდა გახდეს თუ არა სავალდებულო? ეგ არ ვიცი. აუცილებელი თუ ხდება ვიცრებიდან. მარა რატომ ნახდეს თუ თვითონები ყოფლობით არის? მე მინდა ვიცი, ვერ მინდა რა ვიცი. არა, სავალდებულო არ, რა საჭიროა სავალდებულო? გასურვილი თუ ნება ყოფილობით უნდა იყოს. რა ვიცი, მე მაგრევ ფიქრობ. სავალდებულო. არა.